აი ზუსტად იქიდან წასულ ადამიანებს გვინდა შევთავაზოთ, რომ თავის რეგიონში და რაიონ სოფლებში თუ დაბრუნდებიან და გააცოცხლებენ იმ მიგდებულ თავიანთ, ესე ვთქვათ, მცირე სამშობლოებს, რომლებიც ხალხისგან არის დაცლილი და იქ ფაქტობრივად სიცოცხლის ნიშანწყალი არ არის, იქ თუ გააცოცხლებენ, დავეხმარებით მაქსიმალურად, რომ ეს ბიზნესები გავამართოთ. იქ იქნება ყოველ პერიოდული, ესე ვთქვათ, მონიტორინგი, რამდენად კარგად გამოდის ადამიანის ბიზნესი, ნამდვილად კეთილსინდისიერად აკეთებს იმას თუ არა, რაშიც ჩვენ მივეხმარეთ, და თუ რაღაცა პრობლემები და ხარვეზები აქვს, მივეხმარებით, რომ ეს აღმოფხვრას და აი ესე შემდეგ. აი ესე გვინდა რომ განვავითაროთ და როდესაც ერთ ადგილას რამდენიმე მსგავსი ბიზნესი ჩამოყალიბდება, იქ შეიძლება მე კოოპერაციის საშუალებაც გაჩნდეს. იქ უკვე საშუალო ბიზნესიც გადამამუშავებელი ქარხანას შეიძლება გაჩნდეს აი ამ კონკრეტული მცირე ბიზნესის. აი ამან შეიძლება ძალიან დიდი სარგებელი მოგვიტანოს ჩვენ. თან როგორ? დაბრუნებულ ადამიანს უკვე ეცოდინება რას გააკეთებს. ისე კი არ დაბრუნდება, ალბათ ზე რომ ჯერ ჩამოვიდეს და მე დაიწყოს ძებნა, აბა სადავიწყო მუშაობა. ის უკვე მიზანმიმართულად დაბრუნებული იქნება თავის სამშობლოში და ეცოდინება რასაც გააკეთებს. აი ესე ვფიქრობთ ჩვენ ამის გააკეთებას. მე რეკ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე. აი ბატონო კოტე, ძალიან დიდი ბოდიში განაგდოთ, აუცილებლად Skype-ით გველოდება მსმენელი თუ მაყურებელი. მოგესალმებით და გისმენთ, კითხვა დასვით თუ შეიძლება. კითხვა და მოსაზრება, რომ ესე იგი რაშია საქმე, რომ აი უყურებ ახლა თქვენ მოწვეულ სტუმარს და ღიმილის მომგვრელად ღიმილი მიჩდება სახეზე, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს არის ყველაფერი სიტყვები მარტო და სიტყვების რახარუხი და ამის უკან არაფერი. საიდან რეკავთ თუ საიდუმლო არ არის? Ну, რა მნიშვნელობა აქვს? მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, საიდან რეკავ და ერთადერთი ყველაზე დასანანი ის არის, რომ ზუსტად იგივე პოლიტიკა გრძელდება, ზუსტად ანალოგიური დაბოლების პოლიტიკა, რაც იყო წინა ეგრეთ წოდებული ხელისუფლების დროს. აი ანალოგიური ხას აგძელებენ ესენიც და რაღაც სისტემა უნდა შევქმნათ, რაღაც რა სისტემა უნდა შექმნათ, რისი შემქმნელები ხართ? თელი ძალიან გთხოვთ, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ კორექტულად ვისაუბროთ, ძალიან დიდი ბოდიში, თუ გაქვთ კრიტიკული მოსაზრება ამას ჩვენ მივიღებთ, თუმცა ფარგლებში კორექტულობთ. არა, ის რა საქმე, ესეთი დამოკიდებულება არსებობს, არსებობდა და იარსებებს ყოველთვის. ესეთი სკეპტიკური ადამიანები ყოველთვის